მის შეჭრა მთვარის ფაზების მიხედვით. მართლა ჩემს გარშემო ბევრი ადამიანი ამთხვევს და ირწმუნებიან, რომ აი როცა იჭრის სრულ მთვარეობაზე თუ არ ვიცი, შეიძლება არასწორად ვამბობ, უფრო სწრაფად ეზრდება. ეს სამედიცინო მტკიცებულებები არ მაქვს. აი არასდროს არ დაგაინტერესათ, რომ გეცადა თქვენთანზე. თმის ხშირი შეჭრა თმას უფრო მალე ზრდის? არა, არ ზრდის უფრო მალე. სხვათა შორის აქაც ერთი მითია, რომ ხელზეა დამოკიდებული ვინ შეგჭრის თმას, ანუ იმან თუ შეგჭრა, შეიძლება უფრო სწრაფად გაგეზარდოს. ხო, ესეც რაღაცა ალბათ არ ვიცი, ცოტა ცრუწმენებია. რაღაცნაირად აი ლოგიკაში გვინდა რომ იმდენად გვინდა რომ სწრაფად გაგვეზარდოს თმა. რომ ყველა ხერხს მივმართავთ.